ქუთაისი საქალაქო სასამართლო სამეჭის თავმჯდომარისთვის უფლებამოსილების შეჩერების საკითხს განიხილავს. რამდენიმე საათი წინ სასამართლომ გურამ ჩალარჯაშვილს 3000 ლარიანი ჯირაო შეუფარდა. ის ბრალდებულის სტატუსით დაიკითხა გამოძიების ინფორმაციით სამეჭის თავმჯდომარემ. წყალტუბოს რაიონის ერთ-ერთ სოფელში მდებარე რესტორანში ელექტროენერგიის უმიზეზოდ დათიშვის დავალება გასა. თავის მხრივ გურამ ჩალარჯაშვილი აცხადებს, რომ რესტორანში მან დამწვრის სურნიძნო, რაც სავარაუდოდ ელექტროსადენებით უნდა ყოფილიყო გამოწვეული. სამეჭის თავმჯდომარე განმარტავს, რომ ასეთი გადაწყვეტილება მან ადამიანების უსაფრთხოების მიზნით მიიღო. მისთვის უფლებამოსილების შეჩერებაზე სასამართლო 6 საათზე შეიძლება. ქუთაისს ვთავთ ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თორმეტე ხურციძე. ბოლო ინფორმაციით, თორმეტე, გისმენთ. სულ ცოტა ხანში გახდება ცნობილი, შეუწყდება თუ არა თანამდებობრივი უფლებამოსილება სემეკის მოქმედ თავმჯდომარის გურამ ჩალაგაშვილის მოსამართლე ამ წუთებში მსჯელობს ეპირიმოსმენის გარეშე. აღნიშნულთან დაკავშირებით თანამდებობრივი უფლებამოსილების შეწყვეტის მოთხოვნით პროკურატურამ სასამართლოს დღეს მიმართა, დღესვე გაიმართა ჩალაგაშვილის სასამართლო პროცესი. მას ბრალად თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტება ედება. საუბარია ჩალაგაშვილის მხრიდან გაცემულ ბრძანებ ბაზარის შედეგადაც ქუთაისში 12 იანვრის ღამეს რამდენიმე წუთის განმავლობაში ელექტროენერგია იქნა გათიშული. სასამართლო პროკურატურის შუამდგომლობა ჩალაგაშვილის 10000 ლარიანი გიროს შეფარდებასთან დაკავშირებით ნაწილობრივ დააკმაყოფილა და ამას 3000 ლარიანი გიროს შეუფარდა. სამეკის თავმჯდომარის ადვოკატი ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს. ნაციონალურ მოძრაობაში კი პოლიტიკური ნიშნით ცეცოლაზე საუბრობენ. არასებობს არანაირი სახის ფორმალური კიდე პროცესორული საფუძვლები, რათა გახედროზეო ზოგადად გამოკლებული ყოფილიყო ჩემი და სხვა ყოფილი პირის მიმართ, მაგრამ სამწუხაროდ სასამართლომ მაინც გამოიყენა მის მიმართ ახედროზეების სახე გირაო, ოღონდ არ დააკმაყოფილა პროკურატურის შემოდგომა და 10000 ლარის ნაცვლად 3000 ლარი დააგეს. ძევდება ისევე პოლიტიკური დევნა, რეპრესიები, თუ შეიძლება ისე ითქვას. უკვე აღარც კი ფიქრობენ იმაზე, რა ბრალდება შეიძლება წაყონ, ოღონდ რამე ბრალდება იყოს სულ ერთია მათთვის, მათი მოგონებული ბრალდებები. თავი შინაარსი მე რამდენადაც ვფიქრობ არის ის, რომ უფლებამოსილება იქნა შეჩერებული და ხოლმე ამის ხო ამ ხელა სპექტაკლი დადგმული მათი მხრიდან. ჩალაგაშვილის საქმეზე დღეს სპეციალური კომენტარი მეცხრიარხთან ენერგეტიკის მინისტრმა კახი კალაძემაც გააკეთა. მისი თქმით, ჩალაგაშვილის ქმედება აშკარად შეიცავდა თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტების ნიშნებს და მომხდარი სემეკის თავმჯდომარის მხრიდან ენერგო კომპანიის მუშაობაში უკანონოდ ხელი შეშლა შეაფასა. ადამიანი, რომლის ასე რომ ვთქვათ, ვალდებულებაში შედის და ის უნდა იყოს მოტივირებული იმით, რომ ენერგო კომპანიები გამართულად მუშაობენ ელექტროენერგიის მიწოდება ქვეყნის მოსახლეობისთვის იყოს ასე რომ ვთქვათ გამართული, იმის მაგივრად, რომ ეს აკონტროლოს ტარიფების შემცირებას, ტარიფების შემცირებაზე იზრუნოს, ადამიანი აკეთებს ისეთ რაღაც, რაც მიუღებელია და ეს არის ზუსტად, რასაც თქვენ ბრძანებთ, ჩარევა, რა ჩარევა ენერგო კომპანიების საქმიანობაში, რაც არც ერთ თანამდებობის პირის უფლებას ნამდვილად არ შეეფერება. გურამ ჩალაგაშვილის ბრალის 133 მუხლის პირველი ნაწილით აქვს წაღენებული, რაც თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს და სამ წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მას ასე შეუწყდება თუ არა თანამდებობრივი უფლებამოსილება სემეკის მოქმედ თავმჯდომარეს და რა მოხდა 12 იანვრის ღამეს რესტორან ამირაში. ნახეთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. დიდი მადლობა, თორმეტე ხურციძე გვერთებოდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში.